ძალიან კარგად. ჩემი ბავშვის მეგობარიც და ძალიან კარგი ადამიანი. ასე გიძლიათ რომ გაიხსენოს ეს ძალიან კარგი. ძალიან კარგი. ვაშკაცი, ქართველი ვაშკაცი, პატრიოტი ადამიანი. კულტურული კარგი მომღერალი, კარგი მცოდნე, განათლებული მიდიდა. სხვა რა ფაქტი, რაც კი შეიძლება კარგი, ყველაფერი ნახდათ აქვს იმ ადამიანს, სიკარგე და სიკეთე. იმას ემაწება ჩემიცა. დიდხან საცოცხლოს ღმერთმა. ბედნიერად და კარგად ხედავ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. კარგად დარჩე. კარგად დარჩე. კარგად დარჩე.